გაამზადე ჩემი ბარგი მეგობრებო და წასასვლელად ვემზადები. ვინც ახლები ხართ, ძალიან გთხოვთ გადახედეთ ჩემს წინა ვიდეოებს, ჩემს ლაივებს და მიხვდებით რაშია საქმე. ხოლო ვინც ჩემი ერთგული მაყურებელია და გამომწერია, ვეტყვი მათ, რომ მე უკვე მზად ვარ, 7 საათისთვის მოვლენ ესენი, სხვა უნდა მოიყვანონ. კი, სხვა უნდა მოიყვანონ, თურქი იქნება. ხო და არ ვიცი რავი რა მოხდება, ხათ კიდე რამდენ ადამიანს შეიცვლიან ღმერთმა იცის. ახლა მე გავასწრო აქედან, მე გავასწრო აქედან და რაც უნდათ ის უქნიათ. აი მე წეღან, ესე იგი რა გააკეთა ხალხო, საჭირო ოთახში შევედი და არ დამაცადა, ორი წუთიც არ გასულა ხალხო, დროზე გამოდიო, რამდენი ხანი ზიხარო, მეც მომინდაო ტუალეტ, ისე უსაჭირო ოთახიო, კაცი ვითო, რამდენი ხანი ზიხარო, მანდო გაოცებული დავჩქალო ხალხო, საჭირო ოთახში არ მაცდის რომ შევიდე. ანუ არაფრის უფლებას არ მაძლევს და მაძლევს და ზოგიერთ აი კომენტარს რომ წეს, რომ შენ შეავ ალბათ რაღაცა პრობლემაა, შენ ნერვოზი გაქვს და რაღაცა, ნუ არ მესმის ამ ადამიანების ხალხო. აი ნუ თუ აი ამ სიტუაციას გიხსნით ახლა, რაც ხდება, ნუ თუ დასკვნა ვერ გამოგაქვთ რაშიას, ნუ თუ შეიძლება ასეთ ადამიანთან მუშაობა, რა ვიცი, ჩემთვის აი ასეთ პირობებში ასეთ ტირანთან მუშაობა, აი პირდაპირ გაგებით, ეს არის ტირანი, ეს არის ენერგო ვამპირი მართლაც რა, რომ აი ბაბიაგა რა, ბაბიაგა. როგორ შეიძლება ასეთ ადამიანთან გაჩერდე? ამისი შვილები ხო უნდა მოსულიყვნენ, მე ლაივში გითხარით რომ ველოდები ამათ შვილებს, ამის ბიჭები უნდა მოსულიყვნენ და ვიფიქრე ახლა რაღაცა შემეკითხებიან, რა ხდება, ანა რა, აქეთური ქთური. არავითარ შემთხვევაში მეგობრებო არც დაინტერესებულან, კითხვებიც არ დაუსვიათ. მეთქი ვიძახთ თან ახლა თუ რაღაცა მე არ დამიჯერებენ და დედამის დაუჯერებენ, ამ ვიდეოს თვალებს იავაფარებ, რაც ჩავიწერე. არავითარ შემთხვევაში კითხვებიც არ დაუსვიათ, ჩემი მიზეზიც არ უკითხიათ, რატო? რატო მიდიხარ, რატო არ უნდიხარ, რატო ვერ შეგეგუა, რატო? რატო ხდება ასე? იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიციან დედამისი რაც არის და რავი, იმდენი ქალი გამოიცვალეს, ღმერთმა იცის რამდენი ქალი გამოიცვალეს. მე არ მეუბნებიან თორე. აი ესეთი ამბებია მეგობრებო, სადაც არაშობს გაცლავშობს, ყოველთვის მე ამ პოზიციაზე ვარ და ვიქნები ამ პოზიციაზე და ვიბრძოლებ იქამდე, სანამ არ ვიშოვი ჩემთვის ასურვებს სამსახურს, რომ მე ფსიქოლოგიურად ვიყო დაწყნარებული, დამშვიდებული და არ ვიყო ყოველთვის სტრესის ქვეშ და არ ვიყო ყოველთვის დაძაბული. აუცილებლად, ვინც ეძებს, ის პოულობს. ასე რომ მეგობრებო, ჩემი მისია ახალ სამსახურში დასრულებული და ახლა მივდივარ ახალი მისიის შესასრულებლად. აუცილებლად მოგაწუდეთ ინფორმაციას, გაგიზიარებთ ყველაფერს. ვარიანტები არის რაღაცა სამსახურის და ნახოთ რა იქნება. ჩაგაყენებთ საქმის კურსში აუცილებლად. პირველები თქვენ იქნებით, რა თქმა უნდა, ვინც გაიგებს ჩემს ამბებს. ასე რომ დაელოდეთ სიახლეებს, დაელოდეთ ახალ ამბებს. იმედია ხვალე მე დაურეკე იმ ადამიანს, ვინც აქ მომიყვანა და ხვალე დაგალაპარაკებო, ანუ ახალ სამსახურში რა, სადაც დამბირდა, იმათ დაგალაპარაკებო და ნახოთ იქნება, შევთანხმდეთ. თუ არა და ერთი ვარიანტია ვილა, მართალია, მაგრამ რა არის იციეთ, 14000 იძლევიან ხელფას. ცოლქმარნი არიან, მოხუც ცოლქმარნი არიან და ეს ქალი, ანუ ასაკიანები არიან და ეს ქალი როგორც ჩანს, ამასაც ალცჰაიმერის დასაწყისი აქვს თურმე და ნუ ესეც ეგრეა მიღწევს, თვითონ წყნარია, თავისთვის ზის, არაფერში არ ერება, არ ვიცი, ხო გეუბნებით, თუ არ წახვედი და არ იმუშავე, არ ნახე, ხო ვერაფერს ვერ გაიგებ, ისე ხო ასია. ამიტომ თუ იქ არ გამოვა, იქ წავალ აუცილებლად. ყოველ შემთხვევაში რო უმუშევარი არ დავჭდე, დავრჩე რა, ხო ხდებით, აი დრო არ მინდა რომ დავკარგო, როგორც ეს ადრე მოხდა, ერთი თვე რო უმუშევარი ვიყო, ეხლა თუ კი არის იმის ვარიანტი რომ წავიდე სხვადასხვა სამუშაოებზე, თუნდაც დროებით ვიმუშაო, რატომაც არა, ხო ასია. ასე რომ მეგობრებო, დაწყნარდით, დამშვიდით, არ ინერვიულოთ, ყველაფერი კარგად იქნება, დალაგდება ყველაფერი, რას ვისაუბრთ, ბრძოლის გარეშე არაფერი არ ხდება, ხო ასია.
ასე რომ ნახოთ. შეგეხმიანებით ალბათ. ეხლა მე ამ ოჯახიდან ხომ მივდივარ, ინტერნეტი არ მექნება მე და შეიძლება 1-2 დღე ვერ ჩავწერო ვიდეო და ვერ მოგაწოდოთ ინფორმაცია, მაგრამ როგორც კი ახალ სამსახურში გადავალ ხო, აუცილებლად აი უსიკვდილოდ მოგაწოდით ინფორმაციას, გეტყვით რა ხდება. ახლა ვის